მე აზრით ქალაქი ძალიან ბევრი რამეს ამბობს და ძალიან ბევრი რაღაცის თქმა უნდა უბრალოდ ადამიანები არ ვაძლევთ საშუალებას და ყველაზე დიდი პრობლემა არის თვითონ ჩვენში რა ჩვენ ვაბინძურებთ ქალაქს ჩვენ ვიქცევით ძალიან ცუდად ჩვენ გვქნით ძალიან დიდ აურზაურს თვითონ ხო და რაღაცა მენტალიტეტის შეცვლა და თავიდან აღზრდაც საჭირო რა რაღაც თაობის რა და ალბათ უნდა არსებობდეს რაღაცა ესეთი თავისუფალი რაღაცა კლუბები სადაც აი სურველები ივლიან და სამაგალითოდ რაღაცა ჯგუფი რაღაც ადამიანების რაოდენობა მოიქცევა რომ შემდეგ სხვამაც იგივე არ გაამეოროს მე მგონია რომ ნელ-ნელა ეს პრობლემები თავისით მოგვარდება რომ არჩევნები არ შველის არაფერს რა